ჩვენი შემდეგი სტუმარი იქნება ზურა გირჩი ჯაფარიძე. არ ვიცი შეიძლება თავის დროზე, როდესაც ზურა თავის პირადობის მოწმობაში ეს სახელი გადაუკეთეს, მაინც ადამიანს შეიძლება ყოფილი არც ყოფილიყო, მაგრამ ახლა მე მგონი სიტუაცია, როცა ყველაზე სწორი ინვესტირება აღმოჩნდა, ასე თქვა, იდენტობის შენარჩუნების კუთხით. არა, მაშინაც ყოფილიყო. მაშინაც ყოფილიყავი. ზურა, მოგესალმებით პირველ რიგში და ერთი უცნაური კითხვით, უცნაური არა, ამაზე თქვენ ხშირად საუბრობთ, რომ წლის ბოლო რადგანაც არის. თქვენ შემჩნეული ხართ ხშირად პოსტითაც და ისედაც პოსტით ამჩნევთ და აფასებთ ხოლმე ხელისუფლების მიერ მიღებულ ყველაზე უცნაურ გადაწყვეტილებებს. აი, წლის ყველაზე აბსურდულ გადაწყვეტილებებს შორის რომელი გადაწყვეტილებები გამოიმარჯვებდა თქვენის აზრით 2020 წელი მომხედულობაში, რომელიც ხელისუფლებამ მიიღო? ეგეთ იყო უამრავი, ანუ 2020 წელი მაგხრივ იყო გამორჩეული დანარჩენ შვიდ წელთან შედარებითაც კი, სადაც ბევრი იყო ასევე ესეთი გადაწყვეტილება. 2020 წელი იმიტომ იყო, რომ პანდემიის დაწყებისას გაზაფხულზე პანდემიასთან დაკავშირებული მიღებული გადაწყვეტილების უდიდესი უმრავლესობა იყო არაუბავთ რაღაცა ზედმეტი ხარჯი და რაღაც, არამედ აბსურდული თავის შინაარსით. ეგეთ ბევრი შემიძლია ჩამოგვითავთ, ანუ ის, რომ ქუჩებს რეცხავდით მაგალითად, ანუ ქუჩის რეცხვით აიწვეთოვანი გზით გადამდები რესპირატორული ვირუსის შეკავება არის ჩვეულებრივი სიგიჟე. ის, რომ რაღაცას ჩვენ სახლში ოჯახში ხუთნი ვართ, ანუ ცოლქმარი და სამი შვილი და სახლში ერთად ცხოვრობთ, მაგრამ მანქანაში ერთად ჩასმა არ შეიძლება, ჩასხდომას გიგზავნებენ. ის, რომ ჯარისკაცები ყავდა გამოყვანილი და ბლოკპოსტები მოვაწყეთ ქუჩების გადაკეთება და თვითონ მაგითი ვირუსს აკავებდი და ატყუებდნენ თვეების განმავლობაში მოქალაქეებს, რომ ეფექტურად მუშაობთ. რა ვიცი, აიწვეთოვანი ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლის საუკეთესო ის არის, რომ ექიმები გირჩევენ, მესთან სამედიცინო მაგ დამთავრებული პირველ ცხოვრებაში, რომ ოთახი შეიძლება თუნდა ანიაო რა, მათ შორის აი გრიპის ვირუსის წინააღმდეგაც უნდა გაანიაოს. ჰაერი და მზის სხივები არის დანიშნულება და მე დაჯარიმებული ვარ იპოდრომზე სეირნობისთვის გაზაფხულზე, მე და 13 ჩემი მეგობარი და ჯაგოჯარიმეს ერთად. ანუ ისე ამ ჯარიმებს რას უშვებით, მართლა მაინტერესებს. არაფერს არ უშვები, არ ვიხდი და ერთხელ დამადეს ინკასო და მომიჭრეს ანგარიშიდან წაიღეს 2019 წლის ნოემბერში ჩიტაძეზე იმის პარლამენტის გვერდზე პიკეტირების დროს რო გამაქრეს სპეცნაზმა გამიტაცა მაშინ მე და ჩემი მეგობარი მე და ეგ ჯარიმა რატომღაც გადაწყვიტეს რომ როცა მაჟორიტარად დავდექი დიდუბეში ვოსკის წინააღმდეგ დილით რო გამოვაცხადე შუადღესას ინკასო დამადეს და საღამოს წაიღეს მომაჭრეს. დანარჩენ ჯარიმები მაქვს ჯამში ალბათ ერთი რაღაც 7-8000 ლარი მაქვს ჯარიმა ხა დაგროვებული. რავი, არა კიდე. ეხლა პარლამენტის დეპუტატი ხელფასი რო ჩაგერიცხებოთ, იქიდან მოგაჭრიან. არ მერიცხება, იმიტომ წერილით მომმართეს რომ რეკვიზიტები მოგვეციტო და არ გადაუგზავნე რეკვიზიტები, ამიტომ ვერ მერიცხავენ. ჰაერში ვარ. ზურა, ამ გაყრას, ნუ დღეს გაყრის თემა აქ იყო საუბარი, ცივილიზებულად მოხდა დავშდ ევროპული საქართველოსთან ელენე ხოშტარიას წასვლა, მაგრამ თქვენ შემთხვევაში მაინც რაღაც გაუგებრობებს ქონდა აშკარად? ადგილი იმიტომ რომ საჯარო სივრცეში გამოვიდა ეს. მე ჩემთვის მაგალითად სიურპრიზი იყო სიმართლე რომ გითხრათ, რომ პარტიის ერთ-ერთ ხელმძღვანელთან და ლიდერთან, ბატონ ვახტანგ მეგრელიშვილთან თქვენ წლების განმავლობაში აქტიური კომუნიკაცია არ ქონდათ. ცოტა რთულად წარმოვიდგენია პარტიის ხელმძღვანელობა შორის ესეთ დისტანცირებული ურთიერთობა. თქვენ შემთხვევაში მინდა თქვა, რამდენად სწორი საქციელი იყო გირჩის ამომრჩევლებისა და მხარდაჭერების მიმართ, რომ არჩევნებამდე არ უთხარით ხალხს, რომ ელემენტარულად ერთმანეთს არ ელაპარაკებოდეთ? არა, ეგრე არ იყო. წლების განმავლობაში კომუნიკაცია არ ქონია არ ყოფილა, თუმცა ბოლო ერთი წელია ეს კომუნიკაცია მინიმუმზე იყო დაყვანილი და პრინციპში დასულიყო იქამდე, რომ საქმიანი ურთიერთობის გარდა ყველანაირი კომუნიკაცია, ხო, ჩემი მხრიდან იყო, ჩემი გადაწყვეტილება იყო ეგეც. ხო, რა ვიცი, ბევრი პრობლემები იყო მაგაზე, მე თვით საჯაროდ ამ რაღაცებზე არ ვისაუბრებ თქო, მაგრამ საბოლოო ჯამში ну, მე მოლოდინი მქონდა, რომ რაღაცნაირად ეს პრობლემები, რომელიც იგი დაგროვებულიყო, რაღაცნაირად გაიწოვებოდა. მათ შორის გირჩის ზრდასთან ერთად და გირჩის წარმატებასთან ერთად, თუმცა ხო მან შევცდი და გირჩის ზრდასთან ერთად და წარმატებასთან ერთად პირიქით ეს პრობლემები კიდევ უფრო გაღმავდა და მან უბრალოდ მივხვდი. ანუ წვენა დავკარგე იმისი, რომ შესაძლებელია ამ ადამიანთან ერთად გააგრძელო იმის კეთება, რასაც ვაკეთებდი და როგორც კი წვენა დავკარგე თავის მოტყობას აღარ ვაპირებდი. ახლა რამდენად მოხდა? აა, რა ვიცი, ჩეულებრივი ამბავი არაფერი. არა, ჩვენი მათთან აუჩევთან მიმართებაში გასაგებია და მაჩვენებს. მათთან თქვენ პირველი ურთიერთობა ამჯერად უკვე ჩემს აღარ არის საინტერესო, უბრალოდ ის რა გზაც თქვენ აირჩიეთ გირჩი თავისუფლებისთვის, ხო? მეტი თავისუფლება. მეტი თავისუფლება, ასე ქვია. ეგ იყო სლოგანი გირჩის დაფუძნების დღიდან პრინციპში. გირჩმა სერიოზულ შედეგებს მიაღწია განსაკუთრებით ურბანულ ცენტრებში და თბილისში თუ არ ვშდები 8%-ამდე შედეგიც კი აიღეთ. ეგ ვაკეში 9-ზე მეტი აღებული. ძალიან ანგარიშ გასაწევი და მნიშვნელოვანი
შედეგი არის. განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, ეხა რიგარეში არჩევნების პროცესს თუ დავაპარალელებთ, მაგალითად თვითმართველობის არჩევნები მოდის, ხო? და თბილისის არჩევნების. როგორ მიგაჩნიათ თქვენი ხაზი ცოტა უფრო ცენტრისკენ უნდა წამოვიდეს, რომ კიდევ უფრო მეტად გააფართოვოთ თქვენი მხარდამჭერების რაოდენობა, თუ ეს რაღაცა ესეთ ნიშური პარტიის სტრატეგია უნდა აირჩიოთ მომავლისთვის? არა, მე არ მგონია, მე ზოგადად ეგრე არ უყურებ, არც არასოდეს არ უყურებდი პოლიტიკის კეთებას. ჩემთვის რასაც ვლაპარაკობ, იმ რაღაცების მჯერა და რისის მჯერა იმას ვლაპარაკობდა. რისის მჯერა ეს არ შემცვლია, ბოლო 15 წელია ერთ-ერთი რაღაცების მჯერა, მიუხედავად იმისა, რომ წლების განმავლობაში მე თვითონ საკუთარ თავს რაღაცა გამოწვევებს უყენებდი, რომ განსხოვებული პოზიციიდან დამენახ, შემეხედა რიგი საკითხების და მენახა მართლა ხო არის რაღაცა არგუმენტები იქით ამ ხარესაც, რომ რაღაცა შემცვდა პოზიცია, მაგრამ პრინციპულად არაფერზე პოზიცია არ შემცვლია და ეს სოფხედრობა მაქვს 15 წელზე მეტია. ამიტომ ჩემთვის შეუძლებელია სადღაცა გადავიხარო ხა შკალაზე მარცხნივ ან მარჯვნივ. მე დაგიზუსტებს ماشي რაზგულის. ხოღურეთ თქვენი ამ ჩემლების გარკვეული ნაწილი მე მიმაჩნია, რომ იმდენად გირჩის იდეოლოგიზმი მდევარი არის, რამდენადაც ანტისისტემურად არის განწყობილი. ზოგადად მიმაჩნია, რომ სახელმწიფო ძალიან მოუკრეფავში არის გადასული რეგულაციების მხრივ, მათივე ფულის ხარჯვის მხრივ და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ დროთა განმავლობაში გამოჩნდებიან პარტიები, რომლებიც ამაზე ასევე გააკეთებენ პროაქტიურ აქცენტსაც, მაგრამ თავისუფლებისა და რეგულაციების არარსებობის იმ ხარისხის მიმართ, რომელსაც თქვენ ხადაგებთ, შეიძლება უფრო მოზომული დამოკიდებულება. მარტივად რო გითხრათ, აპირებთ, რომ უფრო ზომიერები იყოთ, დაუშვათ სახელმწიფო ზრულთან მიმართებაში, საზოგადოებასთან ურთიერთობაში და მოთხოვნების მხრივ, თუ ესეთი მკაცრი ხისტი დამოკიდებულების. მე რასაც ვაპირებ, მე და ჩემი მეგობრები რასაც ვაპირებთ, არის ის, რომ გირჩი იყოს გახსნილი პლატფორმა ზოგადად ამ სამხედროების კონე ადამიანების და პირველ რიგში ახალგაზრდებისთვის და იქ იქნებიან ადამიანები, რომლებსაც რაღაც საკითხთან მიმართებაში შეიძლება ქონდეს უფრო ჩემთან შედარებით განსხვავებული პოზიცია, შეიძლება ზომიერი და არ ვქვათ ამას, შეიძლება პრაგმატული სხვადასხვა დროის სხვადასხვა მომენტში, მაგრამ მე ვარ ის, რაც ვარ და მე ესეთი ვიქნები, რა ვიცი, თუ რამეზე აზრი არ შემეცვალა, ისიც ჯერა იმის ლაპარაკს ვაპირებ ყოველთვის. ამიტომ ჩემთან მიმართებაში ინდივიდუალურად არაფერი შეიძლება, მაგრამ გიჩ შეიძლება იყოს ადამიანები, რომელსაც ჩემთან რაღაც საკითხებთან მიმართებაში და ეხლაც არიან ეგეთი ადამიანები, განსხვავებული პოზიციები აქვთ. რამდენად გამოიმარჯვებს ამ ადამიანების პოზიციები თვითონ გიჩში შეგნით აზრის ფორმირებისას, ეგ კიდე სხვა საკითხია. მე მინდა, რომ ეს იყოს მართლა ღია პლატფორმა, სადაც იდეების შეგნება მუდმივად და საბოლოო ჯამში აქედან რა გამოდნება, არავინ არ იცის. არც ვიღაც ისე ეკითხა ჩემთვის, ეხა 5 წლის წინ რომ გიჩი ესეთ იქნებოდა, რავი, ამის დაგეგმო ხო შეუძლებელი იყო. ცხოვრებასთან ერთად და რაღაცა გარემოებებთან ერთად გიჩი ფორმირდა ისეთ ძალაზე ფორმირდა. მე პირადად ჩემას გეტყვით, რომ მე არ ვიმაჩნი ხარ თქვენ ისეთ პიროვნებად, რომელიც რაღაცეებს ცოტა გზელოდიანად არ გეგმავს. თუმცა ეს არ გამორიცხავს ზოგადად რამე. მე ზოგადად გზელოდიანად თამაშობ, ეგ მესმის. თუმცა მესმის ისიც, რომ ამ ლიბერალური იდეის ერთ-ერთი მთავარი ეს თქვა ხაზი გადის იმაზე, რომ სწორედ იდეების კონკურენციას მისცეს მაქსიმალური შესაძლებლობა და ამ ხას მიყვებით. იდეების მჯერათა, რომ მე რისის მჯერა, რომ ეს არის სწორი. მე თუ შემეშინდება იდეების კონკურენციის, ეგ ნიშნავს, რომ მე უკვე საკუთარი თავის არ მჯერა და ამ ხედვების არ მჯერა, ხო? გირჩს ეხლა გირჩი არ შევეშვა, უბრალოდ უფრო ფართო კონტექსტი მინდა, უკვე ოპოზიციურ ფლანგზე გირჩის როლზეც ვილაპარაკოთ ამ შემთხვევაში. ოპოზიციის ძირითადი ნაწილი ყოველ შემთხვევაში მყარად დგას იმ მოთხოვნასთან მიმართებაში, რასაც ჯერ ერთი მიაჩნია, რომ შედეგი, რომელიც დადგა უსამართლოა საარჩევნო შედეგი მსხვედველობაში, არ აღიარებს ამარჩევნების შედეგებს, არ შედის პარლამენტში, ითხოვს რიგარეში არჩევნებს. თუ გაქვთ რაიმე, ასე ვთქვათ, კრიტიკული, პრინციპულად კრიტიკული შენიშვნა იმ სტრატეგიის მიმართ, რომელიც ოპოზიციას აქვს არჩეული, იმიტომ რომ თქვენც მათთან ერთად მოძრაობთ, ხო, ამ გზაზე. თუ მიგაჩნიათ, რომ ყველაფერი სწორია, უბრალოდ აი უნდა დაველოდოთ რაღაცას და რა არის ეს, რასაც უნდა ველოდოთ? არა, მე არ მიმაჩნია, რომ ყველაფერი სწორია. ზოგადად გონია, რომ ის, რომ ოპოზიცია არის ერთიანი ამ ბოიკოტის რეჟიმში, ეგ არის მართლა მძლავრი ბერკეტი ჯამში ოპოზიციის ხელში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ჭრელი ხალხი ვართ და ჭრელი საზოგადოება ოპოზიციურ ფლანგზე, ეს ბერკეტი მნიშვნელოვანი ბერკეტია. თუ რამე შევძელით უკანასკნელი თვეების განმავლობაში, რომ სადღაცებზე ივანიშვილი დათმობაზე წასულიყო,
ეს ყველა დათმობა მოიტანა ამ ერთობამ. ამიტომ ეს ერთობა მართლმადიდებლად მნიშვნელოვანი მგონია. თვითონ ბრძოლის გზებს რაც შეეხება, ხო, ანუ იქ არის ორი გზა არის, ხო, ერთი გზა არის მოლაპარაკების გზა, რომელზეც ეხა ამ წუთში რაღაცა პაუზა არის, ანუ მეხუთე რაუნდი არ ჩაინიშნა, პაუზა არის მაგალი ალბათობით იმის გამო, რომ მომლაპარაკებლებმა დროის ამ კონკრეტულ მომენტში ვერ დაინახეს, რომ ხდება პოზიციების დაახლოება და ამიტომ უბრალოდ შეხვედა შეხვედრის უცხო ჩაატარონ ამის სურვილი არ აქვს. ამიტომ ეს ერთხელ ჩაინიშნა, გადაიდო და იმის შემდეგ დროში გადაიწია და ანუ სავარაუდოდ ახალი წელს მერე გაგრძელდება. ერთი გზა რომ მოლაპარაკების მაგიდაზე მოხდეს რაღაცა პრინციპული შეთანხმება, რომელიც პოლიტიკურ კრიზისს განუხტავს, პარემ ამას დავასრულებ და მეორე გზაზე მერე გადავალ. აქ მე პრობლემას ხედავ იმაში, რომ ხელისუფლება გულწრფელად მოწადინებული კი არა, რომ პოლიტიკური კრიზისი განმოხდოს. ხელისუფლება არის მცდელობებზე გადასული, რომ რამენაირად ვინმე შეიტყოს პარლამენტში, რომ დახატოს სურათი, რომ აქვს მრავალპარტიული პარლამენტი. და ეს არის რაც აინტერესებს, არა მართლა პოლიტიკური კრიზისის განმოხდა, არამედ სურათის დახატვა. და მან ცდება ჩემი აზრით, იმიტომ რომ პოლიტიკური კრიზისი არ არის, არ არის გამოიხატება იმაში, ოპოზიციონერები არიან პარლამენტში თუ არიან. კრიზისი არის ადამიანების გულებში და ტვინებში, ვინც ხარი დაუჭირა ოპოზიციას და ვისაც იმედი ქონდა, რომ ორწლიანი ვადის შემდეგ ახალი იმედი გაჩნდებოდა. იმიტომ იმედი აღარ აქვს და ეს იმედი უნდა გაჩენილიყო ხელისუფლების ცვლილების შედეგად და ხელისუფლებამ თქვა, რომ არა, მაგ იმედს მოგიკლავთო და მაგ კრიზისს იქ რა იქ ხალხი შეტყუება ვერ განმოხტავს. ხო, ამიტომ იქ ეხა ამ წუთში რაღაცა მოლაპარაკების ის არ არის, თუ ხელისუფლება ეს არ გაიაზრა, რომ მართლა კრიზისი არის განსამოხდი და არ თამაშობ სურათის დახატვაზე, მანამდე იქ არაფერი არ გამოვა ჩემი აზრით. ხო, ნუ მარანუ რადგან მოლაპარაკები მიდის, იქ ყოველც არის მაგის შანსი. მეორე გზა არის, რომ მოლაპარაკებით არაფერი არ გამოდის და მაშინ ჩვენ ოპოზიციას ჯამში და მგონი არ მანდ გირს მნიშვნელოვანი როლი ექნება. მოსაფიქრებელი აქვს ჩვენ როგორ მივდივართ იმ წერტილამდე, რომ შესაძაც ივანიშვილი ძალაუფლებას თმობს. და საბოლოო ჯამში ეს ბრძოლა ხომ მაგისთვის არის, ჩვენ ვიძახით, რომ ორი ვადის შემდეგ ივანიშვილი ძალაუფლება უნდა დაეთმო, იმიტომ რომ ეგ იყო ხალხის გადაწყვეტილება და არ დათმო. ანუ ჩვენ უნდა მივიდეთ იქამდე, რომ დავათმობინო და ეგ არის ეხა პოლიტიკური ამოცანა. მე მჯერა რომ და მას ყველგან ვიძახი უკვე, მე მჯერა ამ ქვეყანაში საკმარისზე მეტი გაბრაზებული ადამიანია. მათ შორის გაბრაზებული იმ ეკონომიკური მდგომარეობით, რომელიც ახლა ქვეყანა არის ჩავარდნი და კატასტროფა გვაქვს სული, მაგრამ ამ დროის ამ მომენტში ოპოზიცია ვერ ახერხებს ამ ადამიანების პოლიტიკური ნების რაღაცა სწორ კალაპოტში გადატანას და ივანიშვილისთვის ძალაუფლების წართმევას. მან თუ კითხვა არის და მთავარი კითხვა ეგ არის, ასე მე მეკითხებიან სულ, როგორ მიდიხართ მაგამდე? ამ წუთში მე კონკრეტული პასუხი არ მაქვს, მაგრამ ვიცი რა არის პრობლემები, რომელიც არის მოსაგვარებელი. ვიცი რომ რაღაცა მაგათაც შემაფერხებელი ფაქტორი არის ის, რომ რავი, ადამიანებს აღარ უნდათ ერთ და იგივე სახეების ნახვა და არ მიყვებიან უბრალოდ რა. ადამიანებს აღარ მოწონთ პოლიტიკური ბრძოლის ის ფორმები, რომელსაც აქამდე ოპოზიცია იყენებდა, ეს რაღაც რუსთავეზე შევიკრიბეთ, ხოლმე დავიშალეთ, არ უნდათ, აღარ უნდათ რაღაც ახალი მეთოდებია. აღარ უნდათ საქართველოს გაუმარჯოს ჯოს ყვირილი. ანუ ეს რაღაცები არის ძალიან გახუნებული, აღარ მუშაობს, არა ეფექტურია და ამას გაბრაზებული ხალხიც კი ვერ გამოყავს ქუჩაში. ამიტომ სხვა ფორმები და სხვა შინაარსი არის ჩასადები ყველაში. მე ვიცი იდეის დონეზე რა არის გასაკეთებელი, ჩემი აზრით ივანიშვილის დამარცხება არ არის უბრალოდ ოლიგარქის დამარცხება, ეს არის ძალიან ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე ბოროტი იდეის დამარცხება, რაც სამყაროში არსებობს, ეს არის მზრუნველი მთავრობის იდეა, როცა ადამიანებს ეუბნება, რაც იყო საბჭოთა კავშირი და არამხოლოდ საბჭოთა კავშირი, რომ შენ რაღაცა შენ სულელი ხარ, ჭკუ არა გაქვს საკმარისი, ამიტომ მე მოგივლი, მე გაჭვე, მე გასვე, მე ჩაგაცმევ, შენ მთავარია მხარი დამიჭირე, აგერ რაღაცა 5 კილო კარტოფილი და ხმა მომეცი და მე მოგხედავ და ამ კონკურსში თუ შედიხარ და ოპოზიცია სუმა კონკურსში იყო ივანიშვილთან, ის იგებს. იმიტომ მისი დამაჯერებლობა უფრო მაღალია ვიდრე ოპოზიციის, რომ ის უფრო კარგი მომვლელია. ეს იდეა არის დასამარცხებელი. ჩვენ თუ გვინდა რომ ავაშენოთ მართლა წარმატებული ქვეყანა, არანაირი მზრუნველი მთავრობა და პატრონი და ბატონი ჩვენ გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება თავისუფალი ადამიანების საზოგადოება. ადამიანებმა უნდა დაიჯერონ, რომ ისინი არიან საკუთარი ცხოვრების და ბედის შემოქმედები. იდეის დონეზე ეს არის გასაკეთებელი, მაგრამ ტექნიკურად როგორ უნდა გაკეთდეს ეს რაღაცა, როგორ უნდა მივიდეთ ძალაუფლების წარმოება, ამას მოვიფიქრებ. ეს ახალწლო დღეები ამხრევაც ახალი ავაფრენს და იდეების. კი, მართლა ეგრე არის ზუსტად ამ დღეები, მინდა რომ მაგაზე გავხსნათ და წარმოთებით. მეც ასე ვთქვით, მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის.